შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი მხებრიშვილმა ბათუმში გასვლითი თათბირი ჩაატარა. შეხვედრაზე დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისა და პრევენციის მიზნით საქართველოს რეგიონებში განხორციელებული ღონისძიებების შესახებ ისაუბრეს. მინისტრმა პოლიციის დეპარტამენტების ხელმძღვანელებთან ერთად პრიორიტეტული მიმართულებები განიხილა და სამუშაო პროცესთან დაკავშირებით მათ ახალი დავალებები მისცა. შეხვედრის დასრულების შემდეგ გიორგი მხებრიშვილი ბათუმში შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის რეგიონულ სამართველოს ეწვია, თანამშრომლობის სამუშაო პირობებს გაეცნო და არსებული ინფრასტრუქტურა დაათვალიერა. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო აღწერს.